დღეს თბილისის საქალაქო სასამართლოში კიდევ ერთი სინდისის პატიმრის გიორგი ახობაძის სასამართლო პროცესი გაიმართა. ახობაძემ, რომელსაც დიდი ოდენობით ნარკოტიკის შეძენა შენახვა ედება, ბრალად 8-დან 20 წლამდიან უვადო პატიმრობა ემუქრება. დღევანდელ სხდომაზე თქვა, რომ მას ჩამოართვეს რვეული, რომელშიც მოწმეების ჩვენებებიდან ინფორმაციებს ინიშნავდა და ასევე სხვადასხვა წარწერას აკეთებდა პროცესზე. ახობაძის თქმით, ეს შეიძლება მის მიერ სასამართლო პროცესზე წარწერების გაკეთებას ან 10 იუნის სხდომაზე იმ პიროვნების ვინაობის დასახელებას უკავშირდება, რომელმაც მისი თქმით ნარკოტიკი ჩაუდო. Servono l'informazione სამწელი მაგარული უფლები, რომელიც ჭირდება და გარკვეული ინფორმაციები, რომელსაც მოწმეთა გამოკითხვის დროს ვინიშნავდი. და წინა პროცესებთან გამორჩილეთ ერთ-ერთი ჩემი წარწერა იყო, რომელშიც ალბათ მეთანხმებით უბრალოდ გამოხატვის ფორმა იყო, ესეთი რადიკალური, რომელიც მოსამართლეს მიუღებელია და მესმის მიგავითვალისწინე და ის დამალე. არაფერი ამას რეაგირება არ მოყოლია. გუშინ არაფერი ეს ეს გადაღებული რომელიც სანდროს ხმარი, ჭიტეთრენ არავისნებად ეს წარწერა მქონდა და დამატებით რაც შეიცვალა, მთავარი კრიმინალის ეს რუსეთზე მიყიდული ყოფილი პოლიციელი გურეშიძის ფოტო, რომ გამომზეულდა და ამოვიცანი, მას მერე მივედი თუ არა ციხეში, იქ დამხვდა უკვე ინფორმაცია, რომ ეს ფოტო მქონდა, რომელიც არა სასურველი იყო და უთხარი რომ აღარ მჭირდება, შეგვიძლია დავხიოთ და პრობლემა არ არის და ციხის თანამშრომლებთან საერთოდ არ მაქვს პრეტენზია, იმიტომ რომ მათ საერთოდ არასდროს ხელი არ უხდიათ ჩემი გულისთვის. დღეს რომ გამოვდიოდი აი იმ წარწერების გამო, არ ვიცი თუ საერთოდ იმის გამო რეგულარულად ხაში აღარ მჭიროდა, სავარაუდოდ ან შმაგი, იმიტომ რომ მას აქვს ეს ვთქვათ უფლება მოსილება, რომ გარკვეული შეზღუდვები დამიწესოს, ან თვითონ გურეშიძე მეტყობა ესე სიჩუმეში ოიჯდა და ამ საქმეებთან დაკავშირებით, რომელიც ნარკოტიკის ჩადებასთან არის, ჩემი კაციას ჩეჩინის და ასე შემდეგ ამინავიმე გამოჩეს ყველასგვარები, არ ვიცი, პირდაპირ გამომდინარე მისი სტატუსიდან სამართლის უფროსია და ყველაზე უფროსია მაგ საქმეში ყველას ესე ვთქვათ კურატორი ეგ იყო და როგორც ჩანს ეს ძალიან ჩრდილში იჯდა და არც სანქციები შეეხოდა, ძალიან წყნარად ბრძოდა თავს, როგორც კი გამომზადებდა მისი პიროვნება და მათ შორის კონტაქტი მას და საპატრულოს შორის, მეტყობა რაც დირექტივები მივიდა ციხეში, იმიტომ რომ 3 პროცესი თუ 4 პროცესია ეს როლი დამაგ და არასდროს პრობლემა არ შექმნიდა. და ეს როლი მჭირდება, მათ შორის ჩანიშნული მას სხვადასხვა მოწმეების გაჟღერებული ინფორმაციები და შედარება მჭირდება ხოლმე და ჯვარედით გამოკითხვა და დაკითხვა რასაც ვაკეთებ ხოლმე იმისთვის და არ ვიცი ან გიორგი აქ თუ იქ ჩამოგართ ეს ციხეში აქ არ არის სინდისის პატიმრის დღევანდელ პროცესს ხმაურის გარეშე არ ჩაუვლია დარბაზში. ხმაურის მიზეზით მოსამართლე მიხეილ ჯინჯოლიამ სხდომის სრულად დახურვის გადაწყვეტილება მიიღო. მასთან ფლანგიდან და მარჯვენა ფლანგიდან საერთოდ პროცესი გახდა. ბატონო საპოზიში კონკრეტულად თუ დახურვას აპირებს, სხდომის დახურვას აპირებს, ერთი თქო უნდა მექნება თქვენი მისაღები ეს გადაწყვეტილება უბრალოდ იმჟელოთ ინდივიდუალურად და არა ზოგადად სხდომის დახურვაზე. მე არავის მიმართ პრეტენზია არ მაქვს რამაში, მაგრამ არ იმჟელოთ ზოგადად სხდომის დახურვაზე. ძალიან ხო თუ ამას ფიქრობთ ახლა თქვენ. ერთი კონკრეტული რეპლიკა და გავარკვევთ. არის პროცედურა და მეცესები და აშრათ ხელი გვეშლება სხდომის სამართლში, გავუქმებთ ვერძალიმასის სხდომა. მოსამართლე. მიუხედავად იმისა, რომ პროკურორმა ეს არის ბრალდებული სუფრა, საჯარო სასამართლო პროცესი ქონდა და ჩვენ ხარისაც უნდა მოვიდეს, ჩვენი პოზიციაც უნდა მოისმინოს. შუამდგომლობას, როდესაც პროკურორი აყენებს, ჩვენ ხარისაც უნდა მოусმინოს. შუამდგომლობა. და შუამდგომლობა. ის ინიციატივა როგორც მივხვდით, თქვენი ინიციატივა. ბაბადონო მარიამ სხდომის სამართლოს მადლობა. ასოთმოდა მეორე ნაწილი შესაბამისად მოსამართლე უფლებას იაცასები დახდით საკუთარი ინიციატივით ნაწილობრივად სრულად დახურვის სასამართლოში. იმ სტატუსით როგორც ბანკიდან საერთოდ განმეორდა რომ მოსამართლე პატივისცემს ხარებისთვის და სასამართლოში დაყალიბებულ არ დახორციელდა. სხდომის მომავალი წარმართვის მიზნით და მასშტაბების ნაკონსტიტუციის ინტერესებიდან გამერე შესაბამისად 190 შესაბამისად დარბაზი ჟურნალისტებსაც დაატოვებინეს, თუმცა მოსამართლეს განმარტება იმაზე, თუ რატომ არ აძლევს მედიას სხდომის გაშუქების გაგრძელების შესაძლებლობას არ გაუკეთებია.
გიორგი ახობაძე 7 დეკემბრის ღამეს თამარ მეფის გამზირზე დააკავეს, როდესაც ავტომობილით გადაადგილდებოდა. ის 7 დეკემბერს გამართული პროევროპული აქციიდან სახლში ბრუნდებოდა.